რავი, ლადო, იმას შვებიან რა, ანუ ეხა ჯერჯერობით იღრინებიან, მაგრამ მგონი დაალაგებენ ტრაკებს, არ ვიცი. თუ არ დაალაგებენ და კიდე შეგვასკდებიან ერთხელ. და რას იღრინებიან რაო? ნუ ეხა არეგულებიან იმას, რომ უგებთ რა და ნუ ეხა რა ქვია, დაბოღმილები არიან და რაღაცებს კუჭკა დადიან და ჭრიჭინებენ, რომ კიდე სხვა პოსტზე ვცადოთ ეხა რაღაც ყრილობა მოვიწიოთ და ასე ხ ჩვენ შეუთვალეთ, რომ ეგ ყრილობა კარგად არ დამთავრდება თქვენთვის და არავისთვის თქო, პარტიისთვის თქო და ეხა ყრილობა და რა კიდე ბავშვები არიან. რა, ჩვენ ვეუბნებით, რომ ეხა შიდა კონფლიქტის გარეთ გამოტანა არავის არ აწყობს ეხა, თუ ვინმეს აწყობს და ვინმე მაგას გადაწყვეტს, თვითონ იქნება პასუხისმგებელი შენ. ამიტომ არის ესე რა. ხო და მე იმედი მაქვს მაინც დაალაგდებიან რა ვიცი. და ვინ არის ამის ინიციატორი? ისა სათვალეებიანი თუ ნუ ეხა მიშა არის, კაცო, ვითომ მიშა არის, ვითომ ეხა თვითონ არ ჩანს, მაგრამ მადეიშვილი, ვაშალომიძე, იქ მუთაზაზოდელავა, მაქაური პროჭები საყვარელიძე ვინც არიან. და ციხიდან ბაჩო და რაღაცა. ყველა ერთად რო აი ბოკერია, მე, გიგი ისა, ამათ ჩვენ სასტავს ასე ვთქვათ გვებძვიან და უნდა ჩაჩოჩება და ეხა. ჩვენ ვეუბნებით, რომ შედეგი თუ გინდათ არჩევნებზე, აგერა ვარ და თუ არა და შეიტანეთ ტრაქში და ვნახოთ რასაც იზამთროთ თქვენ დედაც მოთხოვნა. არა, რაღაცა ის არის თუ რაღაც ყლეობა რა, ნიправильно. ხო, ყლეობა აი მის მაგალითად ბიძინაზე ფიქრობდეს, ჩვენზე ფიქრობს ტიპი და ვაფშე ჯერ ერთი ოდესაზე ფიქრობდეს უნდა წესით. მერე ბიძინაზე და ბოლოს ჩვენზე და რა პირველ რიგში ჩვენზე ფიქრობს და მერე ყველაფერ დანარჩენზე და რა. ეჭვიანობს რა. ხო და რას ეჭვიანობს რა, მაგის კომანდა ხართ, მაგის. ნუ ეჭვიანობს, რომ ისე დავლაგდებით, რომ ეგ აღარ დაგჭირდება. ეჭვიანობს, რა ვიცი, ეს გიჟია. ნუ ეხა ეგ აღარ დაგჭირდებათ, ეგ რო აბსურდია, ხო იცის თვითონაც, რომ ეგ სულ დაგჭირდება. არ იცის ეტყობა, არ იცის რა. რას იზამ ეხა? იმის ტვინში ხო ვერ შეცვლი რაღაცას. აა ესენი აგიჟებენ. აბა რა თუნდა უნდოდეს ეხა? რა თუნდა უნდოდეს ბაჩოს და იმის ადეიშვილის დალაგებული პარტია რა. არ გამოჩნდება რომ ბაჩო და ადეიშვილი ალაგებენ თუ რა და ხალხი აღფრთოვანებით შეეგებება ამ ორი დიდი მოღვაწის ქართულ პოლიტიკაში გაბლატავებას ისე თუ რა იქნება ეხა. იმის მაგივრად ყველანაირად მალავდეს და აჩოჩებდეს თავის ყოფილ პაზორნი ძალოვნებს, ისე იმათ ეყრდნობა და მარტო იმათი იმედი აქვთ. ანუ იყოს ეხა რა უყოთ ეხა ჩვენ. ხო და ნუ აი რატო ჭირს ესე? აი ჭკვიანი კაცი, აი რატო ჭირს ესეთი? აი რა პოზიცია? გიჟია რა, გიჟია ხელისუფლების გიჟი არის. გასაგებია ხო არ კარგავს ამ ხელისუფლებას ვერ გავიგე თვითონ არ ჯამთელ ძალას დაეყრდნოს მაგრამ მონები უნდა ლადო, არ უნდა ადამიანები რომლებიც ჯამთელები არიან და ჯამთელად ელაპარაკებიან და რაღაცაზე წინააღმდეგობას უწევენ და რაღაცაზე არასეუბნებიან. არ უნდა მონები უნდა და ჩვენ მონები ვერ გავხდები და ვინც ყავს მონები იმათ ეყრდნობა რა მონურ პონჩში რა. რა 3 კვადრატულ მეტრში მჯდომ გიგის ებძვის იქიდან და ეხა რა ვიცი. მაგდენი ნამუსიც არა აქვს რომ გიგის თან ბრძოლა არ იკადროს რა ვიცი. რეკავს ხალხთან და ეუბნება რომ ეგ უგულავას ხალხია და უგულავას ხალხი. გიჟია პროსტა. აი ეს თუ ამის აჩემება თუ არის ეს კაი ხანი არ დაალაგდება მაშინ შეჭა. დაალაგდება თუ მიხვდება რომ აზრი არ აქვს დაალაგდება. ნუ მიხვდა ესე თავისით ვერ მიხვდება, იქნებ ვიღაცა ან გიგა და შენ ჩამოხვიდეთ დაელაპარაკოთ, დააწნაროთ ამ შვიდებს, რაღაცა ეგეთი იქნებ ქნა თქო კაცი. ეგრეც ვიზამთ ალბათ, მაგრამ შენ არ იბაზრო ეხა მან ქართველებში არაფერი. არა ბიჭო, რა უნდა ვიბაზრო, შენ ღადა ოფშეჩი მა. რა დენის მიტან მომტანი. არა ბიჭო, რა უნდა ვიბაზრო შეში ხო გადარე ამათთან რამის თქმა როგორ შეიძლება ვაფშე შენ. ასმელა მაგის თქმაც არ გჭირდება შენ. არა ბიჭო. ნუ ამას რაღაცა პატარა ჯგუფი ყავს მალადინაკური ამ ვაშაძეს, მაგრამ ნუ ძირითადად გამოყლეებული ბოშები არიან. ხო, ნუ გამსამოლი რა. გამსამოლია რა. თვითონაც როგორ გამსამოლიც არის, ეგეც სასწავლი. თვითონ კატასტროფაა, ო, ჭიათურელი ნაგლი კომკავშირელია რა, მეტი არაფერი არ არის. ღირებულებების და პრინციპების გარეშე ვაფშე ტიპი. ეთამოთ. ნუ კარიერისტი კაროჩი. მეტი არაფერი არ. რავი, გოში მე თუ დამინჯერებთ, აი ჯობია რომ შენ და გიგამ. კი გავაიასნებთ რაღაცას დაველაპარაკებით. აი ვასილიჩმაც თუ გარისკა და წამოვიდა, აი თქვენ სამი რო დაუჯდეთ. ვასილიჩი ვერ ჩამოვა, მაგრამ ნაას გარესიო გიგა ჩამოვა. შენ არ გინდა, ხო? ბიჭო, რა მე ვაფშე უფულოთა ვარ ეხლა და ეგ მაქედან მე არაფერს არ იმას ვიზავს და რაც თუ მოვახერხეთ აქედან რა შეიძლება. ხო, ნუ მოკლედ შეხედე შენ და თუ მაგას გააძრობ, რასაც მე გეუბნები, რომ ამას დაელაპარაკოთ, ძალიან კარგი იქნება. აი დაჟე ჩხუბით და იმითიც რომ დაიწყოთ, მაგრამ ბოლო-ბოლო რომ დაალაგდეთ, მე მგონი ღირს რა. შეიძლება, ნახოთ, შეხედოთ. ხო, აი ბოზიშვილი, რა ვიცი, მე ეგრე მგონი ყოველთვის ლაპარაკი მაინც ყველაზე კაი პუნქტია რა, ვიდრე ესე შორიდან რაღაცა ისე. აი, არაფერი შორიდან არ იყო, კაც მანდ ვიყავით და ველაპარაკეთ ტკბილად და მშვიდად და მერე ისევ გააკეთა ეს. ნახოთ რა, შევხედოთ. ბიჭო, ესენი აგიჟებენ ბოზიშვილი იყო, მე ხო ვიცი აქ რა ვითარებაა რა. ესენი აგიჟებენ ამას, ეს სასტავი რა, ეს ვაშაძე და ეს სასტავი აგიჟებენ. ეს დედა მოტყნულია სათვალეებიანი გლავნი პროჭი. კი, ეგ არის გლავნი. ეგ არის გლავნი, ეგ თესლი ეგასი. ეგ თესლი.